მოხარული ვარ, რომ მასპინძლობ გაერთიანებული სამეფოს საგარეო თანამეგობრობისა და განვითარების საქმეთა სახელმწიფო მდივანს ბატონ ჯეიმს კლევერლის საქართველოში, რომელიც პირველად სტუმრობს ჩვენს ქვეყანას. აღნიშნული ვიზიტი განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს რეგიონში არსებული გამოწვევების გათვალისწინებით და მხარდაჭერის მნიშვნელოვანი გამოხატულებაა, რაც ასევე ეხმიანება საქართველოს და გაერთიანებული სამეფოს ურთიერთობების ბოლოდროინდელ დინამიკას. კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ სტრატეგიულ პარტნიორობას და თვალნათლივ წარმოაჩენს ბრიტანეთის მზარდ ჩართულობას ჩვენს რეგიონში. როგორც იცით, იანვარში პატივი მქონდა ორმხრივი ვიზიტით წვეოდი ლონდონს და ჩემს კოლეგასთან განგვეხილა თანამშრომლობის პრიორიტეტული მიმართულებები. მოხარული ვარ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა უკვე თბილისში გავაგრძელოთ ჩვენი დიალოგი. დღეს სახელმწიფო მდივანთან შეხვედრაზე განვიხილეთ ორმხრივი ურთიერთობების ფართო სპექტრი და თანამშრომლობის სტრატეგიული ხასიათი, რაც დაფუძნებულია ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ ისტორიულ კავშირებზე. ფასდაუდებელია გაერთიანებული სამეფოს როლი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის მხარდაჭერის და არაღიარების პოლიტიკის კონსოლიდაციის მიმართულებით. ხაზგასმით სურს აღვნიშნო ბრიტანეთის ძალისხმევა საქართველოს დემოკრატიული ტრანსფორმაციის და რეფორმების დღის წესრიგის განხორციელების პროცესში. ჰიბრიდული საფრთხეების ეპოქაში განსაკუთრებით ვაფასებთ ლონდონის მხარდაჭერას კიბერუსაფრთხოების სფეროში ქვეყნის მედეგობის გაძლიერების მიმართულებით. აქვე არ შემიძლია არ აღვნიშნო ჩივნინგის სასტიპენდიო პროგრამა, რომელსაც აღვიქვავთ ჩვენ როგორც ინვესტიციას საქართველოს გრძელვადიან განვითარებაში. ხაზი გაესვა უორდროპის სტრატეგიული დიალოგის მნიშვნელობას, რომელიც უკვე რეგულარულ პლატფორმად იქცა. აქცენტი გავაკეთეთ დიალოგის მერვე რაუნდზე, რომელიც იანვარში გაიმართა და უკიდურესად წარმატებული და შედეგზე ორიენტირებული აღმოჩნდა. დიალოგის შედეგებზე საუბრისას ყურადღება გავამახვილეთ ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერების და არსებული პოტენციალის სრულფასოვანი გამოყენების შესაძლებლობებზე. ხაზი გაუსვით თავდაცვისა და უსაფრთხოების, ასევე ხალხთა შორის ურთიერთობების სფეროში წარმატებულ თანამშრომლობის აუცილებლობას. შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, როგორც ქართველი ხალხის ცივილიზაციური არჩევანი. აქცენტი გაკეთდა საქართველოს მიერ განხორციელებულ სამუშაოსა და პროგრესზე მთელი რიგი პრიორიტეტების მიმართულებით, რომლის საბოლოო მიზანს ევროკავშირისა და ნატოში ინტეგრაცია წარმოადგენს. როგორც იცით, ნატოში ინტეგრაციის გზაზე გაერთიანებული სამეფო ჩვენი გამორჩეული მხარდამჭერია. სურს აქვე მადლობა გადაუხადო ბრიტანეთის მხარეს ნატოს საქართველოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის. მივესალმები გაერთიანებული სამეფოს როგორც ნატოს საკონტაქტო საელჩოს როლს, რომელსაც ის რუმინეთთან ერთად ასრულებს. რაც ხელს შეუწყობს ბრიტანეთის მეტ ჩართულობას საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით. შეხვედრაზე ვისაუბრეთ შავი ზღვის რეგიონის მზარდ მნიშვნელობაზე, როგორც უსაფრთხოების, ასევე ეკონომიკური და ენერგეტიკული მიმართულებით. ახალი რეგიონული კონტექსტის გათვალისწინებით ყურადღება გავამახვილეთ საქართველოს განსაკუთრებულ როლზე ევროპის ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში და დაკავშირებადობის აქტუალურობაზე. აქცენტი გავაკეთეთ საქართველოს როგორც სატრანზიტო და ლოგისტიკური რეგიონული ცენტრის მნიშვნელობაზე. დეტალურად განვიხილეთ რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო, რაც მკვეთრად დამძიმდა უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესიის შედეგად. გავცვალეთ ინფორმაცია უკრაინის მხარდაჭერის მიზნით გაწეული აქტიური ძალისხმევის შესახებ, იქნება ეს პოლიტიკური, დიპლომატიური თუ ჰუმანიტარული მიმართულებით. აღინიშნა, რომ სწორედ საქართველო იყო პირველი, ვინც საკუთარ თავზე გამოსცადა რუსეთის აგრესია და მისი თამდევი შედეგები. სახელმწიფო მდივანი დღეს ეწვევა საოკუპაციო ხაზს და საკუთარი თვალით იხილავს ადგილზე არსებულ მძიმე ჰუმანიტარულ ვითარებას. შეჯამების სახით ვიტყვი, რომ ბრიტანელ კოლეგასთან შედგა გულწრფელი და ამომწურავი საუბარი ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობების გაფართოების მიმართულებით. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ბრიტანულმა მხარემ დაადასტურა საქართველოს უპირობო მხარდაჭერის შეუქცევადობა. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა
გადაუხადო ბატონ ჯეიმს კლევერლის საქართველოში ჩამობრძანებისთვის და იმ ძლიერი მხარდაჭერისთვის, რომელიც ჩვენ გვაქვს მისგან. გთხოვთ, ჯეიმს, please. Foreign Minister Ilya, thank you very much for making me feel so welcome in Georgia here today. We have had the opportunity to meet now on a number of occasions, and we have spoken quite regularly. Most recently, I had the opportunity to host you, as you say, in London for the Wardrop dialogue. But this is the first opportunity that I have had to come to Georgia, and I have been made very welcome in your wonderful country. Georgia has long been an important and valued strategic partner for the United Kingdom. And our countries have built on strong ties in the last 30 years since we re-established diplomatic relations, drawing on a much longer period of bilateral cooperation and our long historical connections. I remember the then Prime Minister of the United Kingdom, Margaret Thatcher, when she visited your country in 1987, 4 years before the fall of the Soviet Union. And your desire for freedom and self-determination was strong and evident even at that point, and it is even stronger today. Russia's full-scale invasion of Ukraine and total disregard for international law and territorial integrity and national sovereignty will not be a shock to you. Russia's military incursion into Georgia in 2008 and Russia's continued illegal presence in South Ossetia and Abkhazia has inflicted deep human suffering. It divides a country, it divides family, it restricts access to ancestral lands and your sacred religious sites. We continue to be unwavering in our support for your sovereignty and your territorial integrity. South Ossetia and Abkhazia are integral parts of Georgia, and we continue to call on Russia to adhere to its obligations under the 2008 ceasefire agreement. Now, we strongly welcome Georgia's generous and principled support for our mutual friends in Ukraine, both in enacting sanctions and in welcoming so many Ukrainian refugees who have been forced to leave their homes and their countries because of Russia's aggression. Just as in Ukraine, the sovereign rights of the Georgian people to determine their own future and chart their own destiny, independent of external interference, must be respected, must be defended. That's why we are working closely with you to strengthen your resilience to Russian interference, and that is why we continue to support your Euro-Atlantic aspirations. A strong and unified NATO is vital for our security in Europe and beyond. And that's why we agreed a tailored package of support for Georgia in 2022. And in 2023, the UK Embassy, together with that of Romania, is acting as the NATO contact point in Georgia. Our bilateral defence cooperation goes beyond just military cooperation and includes joint work on cyber security and countering disinformation. Georgia has made great steps towards democracy since Margaret Thatcher's historic visit in 1987. And to anchor democracy and strengthen your institutions against those who seek to undermine them,
We urge you to renew and strengthen your commitment to media freedom, a flourishing civil society, and judicial independence. We are and will remain a firm and passionate friend of Georgia. I am delighted to be in Tbilisi today, and I look forward to taking our relationship to even greater strengths in the future.